Morgesen bir parti çalalım mı problemi? Dres şu an az ise stumari, bat onyalı kocin sade. Romanı çoğu morgesen bat arar ise net metniyeri, aris kibernetik osit snobili metniyeri. Romel mas matematik uyan tavisi azrol ne bit? Azrol ne bat niyuk ena? Webhist kaosans. Daha mı artı webhist kaosans? Sertot kartu ena. Romeli çaris. Როგორ ჩვენ უკვე ვიცით, დაშიფრული. Ანუ სამყარო შიფრია მასში ჩადებული, არა? წინა გადაცემაში ბატონ ალიკოსთან ჰქონდა ჩვენ საუბარი სხვადასხვა თემებზე და მათ შორის ვეფხვის ტყაოსანზე. Რამაც დიდი ინტერესი გამოიწვია, იმიტომ რომ მართალი ვიხარ, ეხლა ვეფხვის ტყაოსანი დიდი ხანი არ გადამიკითხია, მაგრამ შიგადაში რაღაც ჯერთი აფორინებს, სულ კითხულობ, სულ ვიმეორებ, ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე მის გარშემო რაღაც მსჯელობები, რაღაც მინიშნებებს პოულობთ მასში და ბევრი ინტერპრეტაცია მაქვს მოსმენილი, მაგრამ არავის არ დაუკეთებია ყურადღების გამახვილება იმაზე, რაზეც ბატონმა ალიკომ გააკეთა წინა გადაცემაში. ანუ ხაჯებზე. მე ყოველთვის ეს ხაჯები წარმომედგინა რაღაც აგრესიული მახინჯები, რაღაც ნაცრისფერი არაადამიანური სახის მქონე წარმონაქმნები, ცოცხლები რა თქმა უნდა. Da ogunurabi da sitwa kaje qolpis nishnavda ragasa zalyan tsuts da isets aras patisatsams ese vtkvat ai patonialikos mere gadavkhedame mivedi sakhshi gadavekitkhe tavidan da gamiqvirda rogor gamorcha eseti mishnelovani ram rogor akhasiatebs kajebs vepkhis qausanshi shota rostaveli da tu imas gamitvalistinebt ro vepkhis qausans kartvelebi vtulit რაღაც დაშეფრული ბიბლიის მაგვარად და წინასწარმეტყველების სიგნალად, მაშინ აი ამ პასაჟს, აი ამ დაბოლოებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ხო ვიცით, რომ ბოროტსა ზვია კეთილმან, არსება მისი გრძელია. ამით ამდება ყველაფერი. Და ჩვენ უახლოვდებით რეალურად ჩვენ ცხოვრებაში აი ამ დროს, როდესაც უკვე მიდის საოცარი ჭიდილი ბოროტსა და კეთილს შორის. Და აი ეს მისი წინასწარმეტყველური წიგნის ბოლო პასაჟი არის ძალიან კარგად გასაშეფრი და ბატონ ალიკოს თხოვე რომ კარგად გაგვიმარტოს რა ხდება. ვინ არიან ხაჯები, რა ხდება, რა იარაღს ეძებენ ჩვენი გმირები და როგორ ხდება რომ ესეთი არამრავალრიცხოვანი ჯარი აიღებს ხაჯეთის ციხეს და გაანთავისუფლებს ნესტან დარეჯანს. როგორც ბატონ ალიკო მითხრა, მაშინ ხაჯები სახლში არ დახვდნენ. Ну, მასე ბევრი ვიცინენ მეც და ჩემმა მეგობრებმაც, ვიყალ ესეთ ხაჯები სახლში არ დახვდნენ. მომარტივესი განმარტებაა. Და ღმერთ მაგნას რომ ხაჯები თავისი თანლაგდნენ და თავისი დატოვა ყველაფერი და მოგცონ ჩვენი სამშობლოს განკარგვის უფლება, ანუ დაგვიბრუნონ ჩვენი ნესტან დარეჯანი. Და ბატონ ალიკოს ვთხოვ რომ აი ეს გაგვიმარტოს, ვინ არიან ეს ხაჯები? Დიდი მადლობა. Და რა უნდათ ჩვენგან და როგორ შეგვიძლია ჩვენ მათ მოვერეთ? Დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში, გალბატონო თინა. თემა, რომელზე ჩვენ საუბრობთ, ერთ-ერთი უნიშნელოვანეს თემაა და ყოველთვის მიკვირს ამის გარეშე როგორ კითხულობდნენ ვეფხვის ტყაოსანს. პირველ რიგში მე თქვენ ბრძანეთ, რომ მე არა ვარ ენათმეცნიერი და არც ლიტერატორი, რა თქმა უნდა ასეა, მათემატიკოსი ვარ, მაგრამ ის თემები, რომელსაც ჩვენ მიხილავთ, სულაც არ მიეკუთვნება ენათმეცნიერების სფეროს, იმ პერიოდში არ იყო გაყოფილი ერთმანეთთან, ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეშიც კი არ იყო გაყოფილი ერთმანეთთან ასტრონომია, ენათმეცნიერება, სარწმუნოება, ეს ყველაფერი ერთიან მეცნიერებაში იყრიდა თავს, ჭრელობის მეცნიერება ერქვა ამას, ჭრელობა ჭრელი ორნამენტის სახელი იყო, რომელიც დაფარვისთვის გამოიყენებოდა, ამიტომ ამას ჭრელობის მეცნიერება ერქვა, რომელიც დაფარულად ისწავლებოდა როგორც ჩანს და ირიბად საუბარს ნიშნავდა, რომელიც ისწავლებოდა იყალთოს აკადემიაში. ეს იყო სწორედ ამისთვის მიმართული. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ბიბლიის დონეზე უნდა გამიხილოთ ვეფხვის ტყაოსანი, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ როცა ებრაელებს ძალიან გაუჭირდათ, მაშინ ისინი გაიფანტნენ მთელ მსოფლიოში და
ჯიბეში მუდამ ჰქონდათ ეგრეთ წოდებული ჯიბის სამშობლო, რომელიც ძველი აღთქმა იყო და ყოველთვის კითხულობდნენ, სწორედ ამან შეინარჩუნა ის ერი და რომ მერე შეძლეს თავის მოპრა, იმიტომ რომ მათ ჯიბით ჯიბის სამშობლო დაჰქონდათ. ასე რომ თუ ქართველი ემიგრანტები მოგვიბრალდნენ, კარგი იქნებოდა მათ ქართული ჯიბის სამშობლო დაჰქონდათ. ვეფხისტყაოსანი, ვეფხისტყაოსანზე უფრო წინასწარმეტყველური და ოპტიმისტური ნაწარმოები ძნელად წარმოვიდგენია, იმიტომ რომ ის მართლაც საოცრად კარგად მთავრდება და მასში იმდენი ჭრელობის მეცნიერებით იმდენი დაფარული პლასტია დღეს რო უყურებთ, როგორ კითხულობდით კიდევ ერთხელ გვიკვირს. ის რომ აქ დაფარული ინფორმაცია, ამაზე გარდა იმისა რომ ჩვენ მეგობრები მაფრთხილებდნენ, მოდი რამერად მოახერხე და ვეფხისტყაოსანს სხემატრიულად კრიპტოგრაფიის მეთოდით შეხედეო, მე პირველ რიგში კითხვა, რომელიც ამასთან დაკავშირებით გაჩნდა, იყო სწორედ სამასკაციანი რაზმების სიმრავლე, რომელიც აქ ყველა რაზმი ყოველთვის სამასკაციანია. სამასი განსაკუთრებული სიძლიერის რიცხვია. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, სამასის პარტელი ფილმი, ვისაც უნახავს, აღმოაჩენს რომ არც 301 უნდა იყოს, არც 299, სწორედ 300 უნდა იყოს. და აი ვეფხისტყაოსანში ამის კარგი მაგალითია და გარდა ვეფხისტყაოსანშია, ჩვენ ვიცით 300 არაგველი, 300 გუდამაყრელი, 300 სპარტელი, გედეონის რაზმის ებრაელებში 300 კაციანი რაზმი და ამ შემდეგ, რომელიც გამარჯვების საწინდარია. აი თვით 300-საც ცხენოსანსა წაიტანდეს. 300 კაცი გვეყოფის, წავიდეთ მართ მეოტანი. ჩვენ ქაჯეთს, ქაჩთა სამრას დავაგეთ ხმად და კოტანი. მათ ლაშქარიდან 300 კარგი მოყმენი ქვერანი თანა წამოყვეს. სულ 300 კაცია და იმ ქაჯეთს ის ციხესა 300 კაციანი რაზმით იღებენ. თითოს 100 ყავს და ისე შედიან ჩიგით. და 300 კაცისაგან 160 შეხოლოდათ. ესე იგი 300 კაცი ყავდა და 160 შეყვათ, ცოცხალი გადარჩა. ესე იგი 140 დაიღუპა. 140 ქართულ ხემატრიაში უკვდავების რიცხვია. ეს იმას ნიშნავს, რომ ნესტან დარეჯანისთვის დაღუპული, ესე იგი სამშობლოს თავისუფლებისთვის დაღუპულები უკვდავები არიან. სწორედ ასეთ მოიცემოდა აქ ხემატრია. ეხლა რაც შეეხება ქაჯებს, ეს საკითხი თქვენ წამოჭერით და სავსებით სამართლიანად მოკლეთ. ქაჯები რა თქმა უნდა არ არიან ისე, როგორც თანამედროვეობაში გაფუჭებული სიტყვის შინაარსი, სემანტიკა რო გააფუჭეს. ასეთი ბევრი მაგალითი გვაქვს. მაგალითად, სიტყვა შური მეგრული წარმოშობის სიტყვაა და სულს ნიშნავს. და აქედან თუთა შური მაგალითად თვარის სულია და თვარის ქურუმების ენა თუთა შური, და ამ დროს შური გადმოიტანეს და ღვარძლის და რაღაცა ასეთ დამოკიდებულებაში გაჩნდა ქართულში. ეს იმიტომ რომ ის ყველაზე მნიშვნელოვანი საკრალური წარმართული დროინდელი სიტყვები გაეფუჭებინათ ისე, როგორც კაბალა გააფუჭეს და ამ შემდეგ. მოკლედ, ამას ყველაფერს ჰქონდა მიზანმიმართული პროცესი იყო და ახალმა რელიგიამ ახალი ტერმინოლოგია შემოიტანა. ამაში გასაკვირისულად არაფერი არ არის, უნდა შემოეტანა კიდეც, მაგრამ ძველი გააფუჭა. ამ დროს იმ ძველმა მოიყვანა ახალი. ბუდას, იესო ქრისტეს და მუჰამედს არაფერი დაუწერიათ, მათ ყველაფერი მზად დახვდათ. ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ, იმ ხალხზე ვსაუბრობთ, რომლებმაც ეს ყველაფერი მოამზადეს. აი ქაჯებთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ სწორედ ესეთი არიან. ეხლა რაც შეეხება რა თვისებები გააჩნია,
ავთანდილი სწორედ ამ კითხვას სვამს, ვინ არიან ქაჯებიო და ფატმანი პასუხობს. ქაჯნის სახელად მიტქვიან არიან ერთად კრებულნი, ერთად დადიანო, კაცი გრძნებისა მცოდნენი, იგი ვერვისგან ნებულნი, გრძნეულება იციან, ვერავინ აზიანებს, მათი შებმენი წამოვდნენ დაბრმალი დაწვილებულნი, იქნან რამსმე საკვირველსა მტერსა თვალსა დაუბომენ, ქარს აღძრავენ საშინელთა, ნავსა ზღვა-ზღვა დაამხობენ, ვითა ხმელსა გაირბენენ წყალსა, წმინდა დააშობენ, სწადდეს დღესა ბნელად იქნან, სწადდეს ბნელსა ანათობენ. წარმოიდგინეთ, მათ შეუძლიათ ჯერ ვერავინ ვერ აზიანებთ, მათ შეუძლიათ თვალი დაგიბრმავონ, საშინელი ქალი აღძრან, ნავი ზღვაში გადააყირავონ და ასე შემდეგ. ხმელს, როგორც ხმელს, ისე გაირბენენ წყალს, წყალზე ფეხით დადიან და დღეს ბნელად და ბნელს ნათელად მოგაჩვენებენ. აი ისინი ასეთი ცოდნის მატარებელნი არიან, ამისთვის ქაჯად უხმობენ გარეშემონი ყველანი, თორე ისინი კაცნია, ჩვენებრივ ხორციელანი. ჩვეულებრივი ადამიანებია, მაგრამ ეს ცოდნა გააჩნიათ. მოგეთ, აი ესენი არიან. მოგეთ, ეს არის დღევანდელი გადასახედნია, რომ თქვა გლობალისტები, რომლებიც დღეს თავის ჰარკის სისტემები აქვს და მიწისძვრის გამოწვევას შეუძლიათ, ჩექაქუხილისაც, მზის დაბნელებას გვიპირებენ აგერ ხო განცხადებულად, რაც კოლგებს აკეთებენ, ასე უნდა ყოველ შემთხვევაში და ასე შემდეგ. ყველაფერს იწვევენ, რაც უნდა. ხო, დღევანდელობაში ასეც შეიძლება დავინახოთ. ასე შეიძლება, უდიდესი ცოდნის პატრონები არიან. თუმცა გენეტიკურ კოდს გვიცვლიან, აგერ იქამდე დავიდნენ, რომ უჯრედის დონეზე ცვლიან ადამიანის თერია ცოდნა მომდინარეობს იმ უძველესი იბერიიდან, რომელიც მერე დაახლოებით მეთორმეტე საუკუნეში ტაძრელ რაინდებს გადაეცათ და მერე მათ ეს გაიტანეს, იქ ტამპლიერების ორდენი შექმნეს და შემდეგ მართალია დასაჯეს ყველა მათგანი, დაწვეს იქ 75 კაცი დაწვეს კოცონზე, მაგრამ მეთექვსმეტე საუკუნეში დაბრუნდნენ და აღდგა ისე ტამპლიერების ორდენი და მერე ეს დაუკავშირდა ბევრ ორგანიზაციას, თანამედროვე ორგანიზაციას, როგორიც არის ხმლისა და ვარდის საიდუმლო ორგანიზაცია, ჯვრისა და ვარდის საიდუმლო ორგანიზაცია და შემდეგ, რომლებიც მალტაზე არიან განლაგებულები. მოკლედ, ასე შეიძლება დავინახოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ვეფხისტყაოსანში ეს არის ქურუმთა კასტა, სწორედ ისინი, რომელსაც მიაბარეს ტყვედ ის ცოდნა, ის რაც სარწმუნოებასთან იყო დაკავშირებული, რომელსაც იმ პერიოდში ტყვედყავ ნესტან დარეჯანი. ნესტან დარეჯანის ქვეშ, რა თქმა უნდა, ცოდნის გარდა და სარწმუნოების გარდა უნდა დავინახოთ სამშობლო, ისევე როგორც ამირანის თქმულებაში, ჩვენი სამშობლო აი მომენტში ნესტან დარეჯანის სახით არის ტყვედ. და აქ ხდება ის თქვენაც და გაინტერესოთ და რაზეც იცინეთ. ხო, და ძალიან სიმბოლურია, მე როგორც თინათინმა უნდა მივიღო მონაწილეობა მის გამოთავისუფლებაში. ჯაჯებთან ბრძოლაში, რასაც ვაკეთებს. კი ბატონო. პირდაპირ მეუბნება რუსთაველი, რომ შენი ფუნქცია ეს არის. ვინც უნდა შემეწინააღმდეგოს. ძალიან კარგი. და ჩვენ გამოთავისუფლებთ, ხო ეს? კი ბატონო. იგი მზე ქაჯთა მეფესა ყავს, ქაჯეც პატი მარია, ჯერ ქალსა ქაჯნი არ ახლან, მაგრამ სხვა სპა უამარია. უამრავი სპა არის, მაგრამ ქაჯები არ არიან. ქაჯნის, ხო, ათას წელს ვერ ვინ შეუვალთ, თუ ზე დაგვიხშან კარია. თუ კარი დაკეტეს, ქაჯებმა ვერ შევე, თუ ქაჯნი მოგესწრებიან, საეჭო არს სიძნელისა. ქაჯთა მეფე არ მოსულა, არცა მოვლენ ქაჯნი ჯერ. მოკლედ, ქაჯები გაეცლებიან ამან.
Ანუ შეძღას არიან და მეფეს ასე მათ განპირობებული მომავალი იციან რომ ეს აუცილებლად უნდა განთავისუფლდეს, ამიტომ ისინი გაეცლებიან, გადიან და გზას უთმობენ იმ ახალ რელიგიას, ამზადებენ ყველაფერს და მერე გზას უთმობენ. ქურუმებზე აქ ლაპარაკი და რა თქმა უნდა სწორედ ამიტომ ვეფხისტყაოსანი არასწორად იქნა თავის დროზე გაგებული, მაგრამ მერე ნელელა სიმართლე გამოჩნდა და ეხლა რაც შეეხება ბატონო ალიკო, მე ახ ერთი ის მომივიდა ანალოგია, ახლა ნახეთ რას ამბობს, რომ მეფე არ არის და არისიან როდის დაბრუნდება, რა ხაჯეთის. აი ეგეთი პერიოდი გავიხსენო ჩვენ ძველი ბაბილონის ისტორია, იყო ხოლმე პირველი 11 დღე ახალი წლისა. ახალი წლის დღეებში მეფე თავისი ოჯახით გადიოდა ქალაქიდან, არავინ არისოდა სად იყო და მეორე ბრუნდებოდა და ამ დროს ყველანაირი კანონი შერდებოდა. აბსოლუტურად არ ვიცი ანარქია იყო თუ რა ხდებოდა, მაგრამ ადამიანი იყო აბსოლუტურად თავისუფალი და კალენდარშიც კი არ აღირიცხებოდა ეს დღეები. ხომ არ არის აქ მინიშნება, რომ აი თქვა 24-25 წლის, ნუ წელს უკვე გაიარა ამ დრო, ან 26 წლის უახლოვის წლების ახალ წლებზე იქნება ეგეთი სიტუაცია? შეიძლება რო ეს ასული იყოს? მე მინდა მეხე თავის გაჯებით, მე მინდა გითხრათ, რომ კი ახლა ისია წარმოდგენილი ისტორიოგრაფიაში თითქოს ბაბილონი სემიტურმა ხალხმა ააგო, მაგრამ რეალობაში ბაბილონი იბერიამ ააგო, იბერიელებმა ააგო, შუმერიდან უკან დახევულმა ხალხმა ააგო, რომლის უმაღლესი ღვთაება იყო მზის ხო ამარუთუკ და რაღაც პერიოდის განმავლობაში ის ცოდნა, რომელიც შუმერში იყო, ჩანს მერე ბაბილონში, ამიტომა ბაბილონთან დაკავშირებით ქართულში სულ დადებითი ბაბილო ახალ ამოყრილ ლორდ კობალახს ნიშნავს, ბაბილო ნიშნავს ვენახის ლორდ კოფურცელს და ასე შემდეგ. მოკლედ ბაბილო კარგი და დადებითის არის. მერე რაღაც ეტაპზე სემიტური ტომები მძლავრობენ იქ და გამოდევნეს ისინი ქალდევენები ფაქტობრივად ამ პერიოდში, რომლებიც გადადიან კაბადოკიისკენ, უკან იხევენ და მერე აქამენიდები შემოდიან იქ და აქამენიდების შემოსვლას მათი მეფე არის დარიოსი, ხოლო დარიოსის შვილიშვილი გახლავთ ის მეფე, რომელიც მეფეთ მოგვევლინა ჩვენ და ფარნავაზი ქვია და ამოიტანა ენა, რომელიც იმ პერიოდში ჯერ ბაბილონში იქნებოდა, მერე გადავიდა და ასურეთში იყო. ბაბილონი და ასურეთი ერთდაიგივე ხალხი გახლავთ, ერთდაიგივე ენაზე ლაპარაკობენ, ორი სახელმწიფოა, მაგრამ ერთდაიგივე ენაზე მოლაპარაკე და 612 წელს იქ ყველაფერი ხდებოდა ნინევიაში. ნინევია ჯერ ერთი როგორ უკავშირდება ქართულ ენას, ისე ჩანს სახელწოდებიდან და მერე ნინევია ბაბილონში ბიბლიაშიც დედაენის დედაქალაქია, დედაენა იქ შეიქმნა, იქ შეიქმნა ის ენა, რომელსაც ბაბილონის გოდოლის მშენებელთა ენა ქვია და მერე რატომ მოხდა იქ აღრევა, ეს ცალკე საკითხია და ჩვენ თუ თქვენ ლაზარესთან დაგაინტერესოს, მერე შეგვიძლია განვხილოთ. მოკლედ ეს ყველაფერი, ეს ცოდნა უკავშირდებოდა ბაბილონს და არა გამორიცხული აი ეს 11-დღიანი სხვაობა, რომელიც თქვენ თქვით, ახლა 13-დღიანია, ცოტა გაიზარდა, შეიძლება ისევ გადმოიტანეთ ჩვენ და გენეტიკური მეხსიერება მაინც თავისაშველია. ხო და შეიძლება იმ პერიოდს მიგვინიშნებს, რომ ახალ წლებს უნდა მოხდეს რაღაც, ისი მათი წასვლა გასვლა თუ პოზიციების დათმობა არ ვიცი რა, მაგრამ რაღაც ტყუილად არ არის. ეხლა როგორ ხდება ვეფხისტყაოსანში განთავისუფლება? ესაა ძალიან მნიშვნელოვანი და თითქოს არაფერი ამაზე არაფერს არ ამბობს ქართული რუსთაველიანა და ამ დროს უმთავრესი მომენტია, დგება მომენტი, როცა უნდა შევიდნენ და გაანთავისუფლონ. მაგრამ ტარიელი და ავთანდილის თათბირის დროს ტარიელი ამბობს, რომ შანსი არა აქვთ, რომ გაიმარჯონ, იარაღი არ არის.
ისეთი, რომელიც ქაჯებს მოერევა და მათ სპას მოერევა. Მით უმეტეს აუღებელ ციხესიმაგრეში არიან. Და მაშინ ტარიელს გაახსენდება დევებისგან შეკაფული 40 კარიანი გამოქვაბული. დევების ქვეშ მუდმივად ძველი ღმერთები იგულისხმებოდა, ამ შემთხვევაში ატლანტები, ტიტანები შეიძლება ასე ითქვას, და 40 კარიან გამოქვაბულზე როცა ლაპარაკი, გავიხსენოთ, რომ ქართულ ამბანურ სისტემაშიც 40 ასო ნიშანი გვაქვს. იქამდე სანამ 33-ამდე დაიყვანდნენ და შეამცირებდნენ. 40 ასო ნიშანი, რატომ ეს მზისგან გამოდის? ძირითად მზის კალენდარში ძირითად დღეების რაოდენობა არის 360. Мере 5 დღე ეპაგომენი ეგრეთ წოდებული ქართულად არდა დეგი, არდა ქალდეურად ნიშნავს მზეც და დეგი დგომას, მზის დგომის 5-დღიანი დღე არის, რომელიც სხვადასხვა ღმერთებისადმი იყო მიძღვნილი, როგორც ჩვენ ნახეთ, ეს ღმერთები იყო კვირია, ქველთობა, ათენეგონობა, ალილო და ბოლო ვთარდება და ელიობით. ელიობა უწევს 20 ივლისს. ახალი წელი მაშინ 20 ივლისი იყო. მოკლედ, აი ამ სიტუაციაში ისინი შედიან გამოქვაბულში, სადაც 40 კარიან გამოქვაბულში, სადაც მიჯრით დევს რაღაცა, ვითამ წნილი დევს 40 კარიან გამოქვაბულში, ვითამ წნილი, რა თქმა უნდა, ამბანზია ლაპარაკი, რომელიც წნილივით ერთმანეთს მოყვება, და შიგან ერთი კიდობანი დაბეჭდული არ გახსნილი. რაღაც კიდობანი დევს. ეს სწორედ ის კრიპტოგრაფიული მეთოდია, რომელსაც სხემატრია ქვია, რომლითაც იშიფრებოდა ცოდნა. რატომ გონია, რომ ეს ესეა? იმიტომ გონია, რომ შიგნით დევს იარაღი, რომელიც ალმასია, ალმასის პირიანია. Алмаси мзис семантикао წერდა ცირაინ წირველი. Რა ამისთანა ალმასი იპოვეს საქართველოში, რომ ამირანზე თქმულებაშიც შავი გველი შაპიდან რომ მუცლიდან რომ უნდა გამოვიდეს, მაშინ ალმასის პირიანი დანა გაახსენდება ამირანს, გაუჭერს მუცელს და გამოდის. Აქაც ალმასის პირიანი ხმალია. Алмас рог хематриулат гавшифрабт агмоченд ро миси хематрия 47-ია. 47 ქართულად იწერება სწორედ ისე, რომელზეც წინანეკ ჩვენ საუბარში ვისაუბრეთ. 40 არის შეკრებითი მეთოდით უნდა ჩავწეროთ. 40 არის მ 7 ზ ერთად მზ მზ დიახმზ, ეს არის მზის გადახრის კუთხე. Ახლაც მაშინ ამას ბაბილონში ზობავდნენ, მას მზ ერქვა, ახლაც ზემო სვანეთში მზეს ეძახიან მზს. დიახ, უკვირდა ივანე ჯავახიშვილს, რაში ჭირდებოდა მზის სახელი, ამდენი გვაქვსო, იგ ჟა რაღაც მოკლედ მოამრავის სახელი გვაქვს მზის. Და როგორც გაირკვა, ეს იყო არა მზის სახელი, არამედ მზის გადახრის კუთხე. მოკლედ, აქ იარაღია. ეს იარაღია მზის სინათლეზე, რომ უნდა გამოვიდეს და გამოვიდეს ის ცოდნა. ახლა ნახოთ რა წერია ამ ცოდნასთან დაკავშირებით. უმის ჟამისოს ვინც გახსნას არის მეფეთა მკვლელიო. ვინც ჟამზე ადრე გახსნათო, მაშინ შეიძლება მეფეები დაიღუპონო. ეს ცოდნა უნდა დაფარული დარჩესო. როგორ ხდება ამ იარაღით? იღებენ ამ იარაღს და ორი შეიარაღდება ავთანდილი და ტარიელი და მესამეს წაიღებენ ფრიდონისათვის და ასე შეიარაღებული 300 კაცს გაიყოფენ და შედიან და ანთავისუფლებენ გაჯეთის ციხიდან ნესტან დარეჯანს. და რომ გამოდიან, მერე ქორწილი გაიმართება. Ისინი მიდიან ზღვათა ხელმწიფესთან. ახლა აქ გაჩვენებთ ზღვათა ხელმწიფესთან რა ხდება. ზღვათა ხელმწიფესთან სრულად ქაჩთა სამეფოსა გიძღნით, ჩემგან შეიწირე, ეუბნება
տարիել քաչտա սամեփո քուրումտա սամեփո գադասա քուրումեւի գադասա մարտլած զուաթա խեմցիպե բերձնեւի դա լատինեւի մեդիտերանուն կուլտուրիս խալխի սորեթ փիլոսոփոսեւի դա քուրումտա կաստիտ արի ծնովիլի ամի շենդեք მოუტრიალდება და მეორე ქორწილი უსენთან იმართება უსენის ქვეყანაში. უსენი ვაჭრები არიან. იმ პერიოდში ვაჭრობით განთქმული იყვნენ რა თქმა უნდა სემიტური ხალხები და აქ აქაც საჩუქრად გადასება. აც რაცა კაჩთა საჩუქჭლე კაჯეთი დამიკიდია მომიცემია წაიღე. რაც საჩუქჭლება არიო ეს ყველაფერი მინდა გაჩქო ეს სწორედ ის პერიოდია აღწერილი ნაბუკოდონოსორის როცა ნაბუკოდონოსორის დროს ბიბლიის თანახმად ებრაელებს გადაეცათ ცოდნა ხემატრიის თაობაზე ბერძნებს ოდნა მოგვიანებით მეოთხე საუკუნეში ეს მეექვსე საუკუნე იყო მოკლედ ასე გადაეცა ორივეს ამ უკაბალაზეა საუბარი ეს დაშიფრის მეთოდზეა საუბარი დიახ ასე გადაეცა და ახლა ბერძენი და ებრაელი მეცნიერები ერთმანეთს ეკამათებიან რომელმა შექმნა ხემატრია რეალობაში ვეფხისტყაოსანში ჩანს რომ არც ერთს და არც მეორეს არ შეუქმნია ეს ცოდნა ქალდეას გადმოეცა ძველი ღმერთებიდან და შემდეგ ჩვენ გადავეცით მაგრამ ჩვენ ასევე დავფარეთ შემდეგ გამოვიდეს გამობეჭდეს 40-ვე საჩუქრელი ჩვენ ისევ დავფარეთ ეს სოდნა იმიტომ რომ იგი მომავალში უნდა გამოდგებოდა მომავალთაობას სწორედ იმაზეა ლაპარაკი რომ ჩვენ ის სოდნა თუ განთავისუფლება ნესტან დარეჯანის მომავალში უნდა მომხდარიყო მაშინ როცა ეს ცოდნა განთავისუფდებოდა და ეხლა როგორც გამოვიდა მე ამოხსენი ეს ყველაფერი როცა ჩემზე ლაპარაკო პირველ რიგში მინდა ხაზი გავუსვა რომ არა პავლე ინგოროყვა რომ არა ცირა ინცკირველი რომ არა ზვიად გამსახურდია შემდეგ რამაზ პატარიძე თამაშ ხენკელი რა თქმა უნდა არავითარი ამონახსნი არ მექნებოდა ეს თითქოს სახლის მშენებლობის დროს ყველაფერი რომ მიზიდული და მიტანილი აღმოჩნდეს დაახლოებით ამ სიტუაციაში ვიყავი საჭირო იყო მხოლოდ მათემატიკური აზროვნება და ყველაფერი ელემენტარულად ამოიხსნა ამდენად ეს ნიშნავს რომ ჟამი მოვიდა დადგა კი არა მოხსენი შემომეხსნა თუ შეიძლება ასე ითქვას ასე რომ ჟამის დადგომის ნიშანია და წინასწარმეტყველების ხარისხით ეს ბიბლიას ვეფხისტყაოსანი ბიბლიას უთანაბრდება და აქ ერთი წინასწარმეტყველება რომელიც ჩვენ ახლა უკვე ვთქვით ეს არის რომ ამ ცოდნის გახსნასთან ერთად ანუ იმ ცოდნით რომელზეც მე ვლაპარაკობ უნდა განთავისუფდეს ნესტან დარეჯანი უნდა განთავისუფდეს ჩვენი სამშობლო უნდა განთავისუფდეს ეს ცოდნა ეს ერთი იქამდე ნესტან დარეჯანი ამბობს ერთს მიცავს ერთი სამეფო ხომ არ გვიცავს დღეს რომელიმე ერთი სამეფო ესეც ხო მნიშვნელოვანია მეორე სულ ცდილობენ ნესტან დარეჯანი დააქორწინონ სხვადასხვა მეფიშვილთან უსენს უნდა ანუ სემიტებს უნდა რომ თავის მეფიშვილთან დააქორწინონ იქ ხვარაზმშვილთან უნდა დააქორწინონ და ასე შემდეგ მაგრამ ბოლოს აღმოჩნდება რომ ქალდეველი იგნებავთ ქართველი იგნებავთ ტარიელი არიელია მისი სიყვარულის საგანი და არიელთან ქორწინებითაც ვთავრდება და ოპტიმისტურად ეს პოემა აი ახმელ თქვენი საუბრიდან გამომდინარე შემიძლია ერთი იდეა მომივიდა ანალოგია აი დაქორწინებასთან დაკავშირებით იგივე ხდება დღესაც ნახეთ გენეტიკური კოდის შესვლას ცდილობენ დღეს და ქართული გენის გაფანტვა სხვადასხვა ქვეყნებში. ანუ ახალგაზრდების მასიური გასვლა, მით უმეტეს მამაკაცების, რომლებიც აღარ ბრუნდებიან უკან და
Korcindebiyans kadar sıkayır evse. Eskom hala onu rahatlıkta var. Ay ben kısa olsan şey çıkıyla mı? Bir daha bir mühendi işin var etsin. Ho, ararı gamur içkoli ekla. Amasinat dayıçko sağubarı ilmazı. Rom ha geografi uli ne zaman mebi ama gebuli undayken sasalo programidan Georgi Merçulis Grigol Hanstelis çorba ama vigoto mere cereti aketam kridan momkre biz kridan rom varam gebuli ko gaysma rom es literaturulat kargi gamartulia uke nişnavs rom magali donia da amitom unda shenanchundes Daritkwa kalbatonu tiram tavari. Tavari ki izgaklat rom. Am natsarmoebshi pirvelad ari moçebuli sakartvelos formula. Is romelits arazos artkmula pirvelad itkva. Kartlat priadi kveqanai agirichebis sadats jami kartulat cheitsirvis da lotsva agevlinebis kholo kereleson berzulat itkmis. Ese igi საქართველოს ისარიო, ანუ ტერიტორიას გულისხმობს, სადაც ჟამი აღირ რომ სადაც ქართულად ლაპარაკობენ და ლოცვასაც ქართულად აღალვენენ. მამული ენა სარწმუნოება, მაგრამ აქ ჩანს კიდე ბერძნულად რო ითქმის სიმღერა. ეს ნიშნავს რომ ბერძნული ეკლესიის იმპერიული გავლენა იმ პერიოდშიც იყო, როგორც ჩანს არც ნაკლებად ამ პერიოდშიც არის შენარჩუნებული, თუმცა ჩვენი საჩეთპროფელის, ჩვენი პატრიარქის მეთაურობით წმინდა სინოდმა ქართული სიმღერაც დაამკვიდრა, მაგრამ ეს მაშინ იყო. ამის შემდეგ ილია ჭავჭავაძის თაობას შემოაქ იგივე ფორმულა. ფაქტობრივად იმას იმეორებენ მამული ენა სარწმუნოება. ეს მიაწერენ რომ ილია ჭავჭავაძემ შემოიტანა, ეს შემოიტანა ივანე გომართელმა ექიმმა და შემდეგ უბრალოდ თაობას თაობა ილია ჭავჭავაძის იყო, რომელმაც ეს ყველაფერი დროშაზე დააწერა და საქართველოს ძლიერებას დაუდო საფუძვლად. მე ვიტყოდი რომ დღეს ამ ფორმულამ უნდა განიცადოს კიდევ ერთი ცვლილება. მამული მხოლოდ ტერიტორია აღარ არის. მამული არის ენერგეტიკული სივრცე, ეკონომიური სივრცე, საგანმანათლებლო სივრცე, სარწმუნოებრივი სივრცე. აქ თუ დანაკარგები გვაქვს, ვთქვათ, მატერიალურ სივრცეებში, ეკონომიურად რაღაცა გავყიდეთ მიწა, ამის აღდგენა შეიძლება, მერე ნაციონალიზაცია შეიძლება, დაბრუნება შეიძლება, მაგრამ თუ საგანმანათლებლო სარწმუნოებრივ სივრცეებში, სულიერების სივრცეებში გვექნება დანაკარგები, ამის აღდგენა სრულიად წარმოუდგენელი არის, რომელიც გამოიწვევს ჩვენი ეროვნული ცნობიერების დეფორმაციას და ჩვენ ვეღარ შეძლებთ დავიბრუნოთ ის. ამიტომ თქვენ რომ ამბობთ, ბრძანებთ რომ ჩვენი გენეტიკური კოდი გაედინება, ეს განუსაზღვრელი ზარალია. მე ვიყავი პირველი დელეგაციის ერთ-ერთი წევრი, რომელიც თურქეთში გავიდა და განათლების მინისტრს შევხვდი, იქაურს, იმან მითხრა რომ ჩვენთვის პრესტიჟულად ითვლება ოჯახში ქართველი რძალი. გენეტიკის გაუმჯობესებას ცდილობენ და ძალიან კარგი მიესალმები ყველა გაუმჯობესებას, მაგრამ ჩვენ გენეტიკას უნდა გაუფრთხილდეს. ამიტომ ის რაც თქვენ ბრძანებთ ძალიან აქტუალურია და სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ეროვნულს უვლის. სამწუხაროდ ის ვინც უნდა უვლიდეს, ამას ვერ აკეთებს და იძულებულია ეკლესიამ აიღოს თავის თავზე ეს ფუნქცია. ვერ იღებს ეკლესიას. ეკლესიას წარმოიდგინეთ, თავისი საქმეც ძალიან საკმაოდ ბევრი აქ იქ პრობლემებია და ის პრობლემები უნდა მოაგვაროს და ეროვნულ საქმეს თავისი პატრონი უნდა ყავდეს. სახელმწიფოს თავისი ფუნქცია აქვს შიგა და გარე ურთიერთობების, მაგრამ მთავარი
მთავარი ეროვნული საქმეა, რომელიც ჩვენი იდენტობის გადარჩენის გზა არის და ამას უნდა მივხედოთ მოკეთ და ახლობით. ის რასაც თქვენ ისაუბრეთ. პოზიციი გადაუხვიეთ. არა, ძალიან საინტერესო და აქტუალურია პირითი. საქმე იმაში, რასაც თქვენ ბრძანდეთ ახლა სკოლებში, აი ამის ამოღება და საერთოდ განათლების მახინჯი სისტემა რაც არის, ეს სწორედ ემსახურება არამარტო ცნობიერის გაყალბებას, ესე ვთქვა, და ცნობიერის გამორეცხვას. მთელი ისტორიის პროფანაცია ხდება და გაყალბება ხდება. ახლა იმის სწავლება, რომ თურქეთი და სპარსეთი იყვნენ ჩვენი ისტორიული მეგობრები, ხა ამის იქით უკვე რაღაც უნდა, ხო? ამას მოყვა უკვე ის ნაბიჯი, რომ ამოღება ხდება აი ამ ნაწარმოებების თვლიან, რომ არ ჭირდებათ. და ამის პარალელურად ხდება ფიზიკური გადინება ამ ბავშვებისა, ხო? კიდე პლუსა ეს აცრები, ეხლა დადგინდა აცრების თემა არ არის თითქოს, მაგრამ ნახეთ, გადაბმულია ყველაფერი ერთმანეთთან. ეხლა უკვე მეცნიერება დაადგინეს და ღიად ლაპარაკობენ ამაზე, იგივე გლობალისტების მხარე, რომ იმისათვის, რომ მართო ერი და გააკეთო ის გამოიყვანო შენი გემოვნების მიხედვით, რაც არის სოროსის პროგრამა და ის ამაზე ოცნებობდა და წერდასო, ამისათვის საჭიროა გენეტიკური კოდი შესვლა ფიზიკურ დონეზე. და ამას აკეთებენ აი ახლა აი ამ RNA ვაქცინებით. ეს უკვე აღარ არის თეორიის დონეზე, ეს უკვე არის ფიზიკურა. ეს დამალული არ არის. არა, დამალული არ არის, მაგრამ აქამდე მაინც იყო, რომ მცდელობის სახით და ეხლა უკვე დადგენილია, რომ ეს მართლა ხდება. მე სოროსის წიგნი მაქვს წაკითხული, პატარა ბროშურა, სადაც იგი პირდაპირ წერს, რომ ეროვნულობა ეს სახადია, ეროვნულობა ისევე უნდა მოვიხადოთ, როგორც გრიპს მოვიხდით, იმიტომ რომ ეს უნდა დავივიწყოთ. რატომ უნდა დავივიწყოთ ეროვნულობა, თუ იგი აერთიანებს ენით, გენეტიკით, განწყობით, ტერიტორიით გაერთიანებულ ადამიანთა ჯგუფს და პრაგმატულადაც მომგებიანია. რატომ უნდა დავივიწყოთ? ამას რომ მნიშვნელობა არ ქონდეს, გამოვიდოდა, რომ აი რაგბის დიდი გულშემატკივარი ვარ, იმიტომ რომ კარგად ჩანს ეროვნულობა, რომ გამოდიან გუნდები მოედანზე, დგებიან და ჰიმნს ასრულებენ. რა გონია თქვენ, კარგად მღერიან ისინი? კარგად კი არ მღერიან, გულით მღერიან და ეჭიმებათ ძარღვები და ბრძოლაში ისე შედიან და უნდა შევიდნენ, იმიტომ რომ ის ბრძოლა ის მთლად თამაში არ არის, ცოტა გაცილებით მეტია. ამიტომ რაგბი ჩვენი თამაშია, დიახ, რაგბი ჩვენი თამაშია, იმიტომ რომ ეროვნულობა ჩვენია და ის რომ ციცამურთან რომ მოკლეს ილია, მაშინ ეპოქა დამთავრდა, დიდი წერს გალაქტიონი. ეს მხოლოდ მეტაფორული სვლაა და სხვა არაფერი. ილია ჭავჭავაძის მკვლელობით საქართველოში არაფერი არ დამთავრდა და ვერ დამთავრდება, სანამ ერთი ქართველი იქნება იქამდე, სანამ იგი იმ ცხოვრების წესით იცხოვრებს, როგორც ქართველებს ჩვევია, იქამდე ილია ჭავჭავაძის ცხოვრება გრძელდება. ასე რომ ძალიან ძნელია ჩვენი თვითიდენტიფიკაციის კოდის საშლა, თუმცა ამას რა თქმა უნდა წინ უნდა აღუდგეთ. წარმოიდგინეთ, ეხლა ჩვენი თაობისა ვართ, როცა კომუნისტების პერიოდში ჩვენ ვამაყობდით ქართველები, რომ საქართველოში თუ ვინმე ეწევა სპეკულაციას და ვაჭრობას, ეს ქართველები არა ვართ. ჩვენ ხო ეს სისხლი იყო და ვიღაცები აკეთებდნენ სხვები ჩვენს მაგივრად. მოკლედ, თუ საზღვარგარეთ გადიან და რჩებიან, ეს ქართველები არა ვართ. ქართველი საქართველოში ცხოვრობს და პროცენტი ძალიან დაბალი იყო გადინების. ეხლა რა სიტუაცია გვაქვს და პირდაპირი მოწოდება გვაქვს იმაზე, რომ გავიდეთ და იქ ვიშოვოთ სამსახურები და ასე შემდეგ. საბჭოთა კავშირის დროს ხმათაშორის ხდებოდა ძალიან საინტერესო რამ. მე ბევრ ქვეყანაში მიმუშავია და მისწავლია მსოფლიოში და ჩემი პროფესია ისეთია, რომ ფსიქოლოგიასაც მოიცავს, ერების ფსიქოლოგიას ვსწავლობ და პოლიტიკოსების ძალიან საინტერესო ხმათაშორის და სხვადასხვა ეროვნების ისინი იყოს პაციენტები და კოლეგებიც. და საინტერესო რა ხდებოდა, მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით ჩვენი მოგულავე და პოტენციურად ძლიერი მამაკაცები გადიოდნენ, იქ ტოვებდნენ თავიანთ
გენს და შვილებს რუსეთში მაინც განსაკუთრებით, ხო? ანუ აუმჯობესებდნენ გენს ისე რომ თვითონ არ იკარგებოდნენ. აქ ყავდა ცოლ-შვილი, აქ აგზავნიდნენ ფულს და აქ ცხოვრობდნენ, მერე ბრუნდებოდნენ აქ ისე. ანუ გენის დაკარგვა ერთხდებოდა, გაძლიერება ხდებოდა სხვების გენის გამრავლება. ეხლა ცუდი რამ ხდება? დიდებული რამე. ეს კარგი რამე იყო, მაგრამ ეხლა სხვა რამე ხდება. ეხლა რომ მიდიან იქაურ მენტალიტეტს ეუფლებიან. ანუ უკვე მენტალურ დონეზე უარყოფენ ისინი ქართველობას ბევრი. ყველა არა, რა თქმა უნდა, ემიგრანტების დიდი უმრავლესობა არის ორიენტირებული საქართველოზე. მე ძალიან ბევრი მაყურებელი მყავს და მეგობრობთ მათთან და უნდა დაბრუნება და ოცნებობენ. იზოლებულები არიან იქნებენ, მაგრამ აი ახალგაზრდათაობა უფრო ხელშეწყობაც არის იმისი, რომ იქ დარჩნენ, ათასნაირად ეწყობენ, უწყობენ ხელს. და სხვადასხვა ქორწინებები ხდება და უკვე აი ამ გენის არევა ხდება. ანუ დაბრუნებაზე და აი ამ ქართულ ჯიგრობაზე აღარდებენ თავს და სირცხვილიც გახდა დღეს სიტყვა პატრიოტიზმი, სიტყვა მეომარი. აფხაზეთში დაღუპულები საერთოდ ყაჩაღებად არიან ყველა გამოცხადებულები და ნუ გასაჭირ პირობებში არიან ჩავარდნილები, ნუ დაახლოებით ოსეთშიც. ამ დროს ის, ვინც იმბრძოდა ავღანეთში საქართველოსთვის, იმათ მაღალი პენსიები აქვს. პარადოქსია რა თვითონ. ანუ ჩაკლა ხდება ეროვნული სურის, აი ამ დაცვის, ეროვნული ღირებულებების დაცვისა, სამწუხაროდ ეს ხდება. Ну მე დიდი ხანია მასეთ მეთვალყურეობას ვადევნებ თვალყურს და დიდი ხანია ვცდილობ რომ რაღაც ჩემი კუთხით რაღაცა ვქნა და ეხლა არ არსებობს ორგანიზაცია რომელიც ამ ყველაფერზე ფიქრობს, მაგრამ აი ხა მე და ჩემი მეგობრები ვაპირებ და გამოვასხედეთ კიდეც რომ ალიანსი შევქმნათ, გენოფონდის დაცვის ალიანსია ესეთი. Და მე წამიგითხარით, რომ ალბათ სიმბოლური არის ჩემი სახელი თინათინი, ანთავისუფლებს, ნუ ღებულობს მონაწილეობას, არა? ანუ არის ბრძვის, მაგრამ ხელმძღვანელობს რაღაცას. ბოდიში გიხდით, ჩაგეჭრებით. თინათინის საცუთროს მზეა. ეს ათინათია. ათინათია. როგორც ლიტერატორები განმარტავენ, ხოლო ავთანდილის ხემატრია არის 111 ბორჯღალი. ამიტომ ბორჯღალს და ათინათს რო ერთმანეთი უყარს, ეს ბუნებრივია. აი ეხლა ვეძებდი სიმბოლოს, რა დავსვა იმ ბლანკზე, რომელიც იქნება ამ ალიანსის ეს ბორჯღალი. ხუშო, ფიქრობდი ბორჯღალზე და თქვენ ახლა დასტური მომეცით. ესე იგი ბორჯღალი იქნება. ბორჯღალი უნდა იყოს. რაფერის უნდა იყოს. ბორჯღალი უნდა იყოს ცხრაფრთიანი, იმიტომ რომ ზესთან ასოცირდება. ხო, გადაწყვეტილია. ასე რომ მეგობრებო, იქნება ახლა ალიანსი, უფრო სწორად დაფიქსირდება, რა უკვე გამოვაცხადე, გენოფონდის გადარჩენის ალიანსი. ყველა შეგვიძლია შემოგვიერთეთ, მას შორის თქვენს ბატონო ალიკო. და მე როგორც თინათინი, რომელიც ხელმძღვანელობს თავისი გადასახედიდან აი იმ სამ ბაშკას მამაკას, ველოდებით არიელს, ფრიდონს და ავთანდილს. გამომეხმაურეთ. აბა ჩემო ავთანდილებო, კარგად ჟანგებოდეთ. გელოდებით, ერთად გადავარჩინო ჩვენი გენოფონდი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ.